პირველი საპროტესტო აქცია ბათუმში ლევან გოთუას პირველი ჩიხის მცხოვრებლებმა გუშინ გამართეს. ისინი გზის სავალი ნაწილის მოასფალტებას და სანიაღვრე არხების მოწესრიგებას ითხოვდნენ. მათ გადაადგილების პრობლემა წლები აქვთ. ყვებიან, რომ უამინდობისას წყალი სახლებამდე აღწევს. დავიკჭირდება რომ გავიარო შვილიშვილი, გავასეირნო მინდა, ვერ გამოვდივართ გარეთ რომ გაწვიმდება. დიაბეტიანი ვარ, ავატყოფი ქალი ვარ, მოგვიხსნეს, აღარ სამას გვეძლევენ არაფერს და ქემაინც ნორმალურად გავიაროთ, სანიაღვრე არხები გაგვიკეთონ, განათება რომ გამოასეირნოთ შვილიშვილები, ხომ შეიძლება რომ განათება გაგვიკეთონ, არა მე ელემენტარული. გუშინდელმა საპროტესტო აქციამ რომ შედეგი ვერ გამოიღო, ადგილობრივები დღეს ქალაქის მერიის წინ უცვლელი მოთხოვნებით შეიკრიბნენ. განმარტეს, რომ მიუხედავად მრავალი მიმართვისა სასურველ შედეგს მაინც ვერ მიაღწიეს და დაპირებად დარჩა. ეს ასუალტი მენატრება, რომ ეს სუფთა ჰაერი ეზოკარში ვისუნთქო. Всё, это ჩვენი გასაჭირი. Ай, ამდენი ხალხის გასაჭირი. Მე სხვა საქმეზე არ მოусულართ, რომ სახლზე მიარება ორცი და მიხურე მეთქი არ მითქმია. წყალი არ გვაქვს, რომ ჭის წყალსვამ, არც გაუსინჯი არავის, რას უსვამ და ასე, რა ვიცი. Ახის გაყვანა გინდა წყალ დასაწრეთი, არხი გვინდა. Гзис გაყვანა გვინდა, რა სისუფთა გვინდა. Сиჯანთელია, ეს გზა არის სიჯანთელია. გურში თვითონ დაინახეთ, მანქანამ გაიარა და მესამე სართულამდე ტვერი ავიდა. აქციის მონაწილეები ყვებიან, რომ წვიმის შედეგად დატალახებული გზის გავლა განსაკუთრებით პატარებს უჭერთ. მათივე განმარტებით ბავშვები სათამაშოდ გარეთ საერთოდ ვერ გაყავთ. ბავშვები როცა გაწვინდება, ზურგით გადაგვყავს ერთი ადგილიდან მეორეზე. ახლა სკოლები არ არის, მაგრამ ვერ გაივლის. საშინელი მდგომარეობაა ჩვენ ქუჩაზე. ეს ერთი და ორი წლის მდგომარეობა არა. Арт წყალი გვაქვს, арт გზა გვაქვს, арт განათება, арт სანიაღვრე. მიგდებული ვართ, ისე არავინ ყურადღებას არ გვაქცევს. შეკრებილებს ბათუმის მერიის საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოს უფროსი შეხვდა. სულხან ევგენიძე ტრადიციულად დაპირებით შემოიფარგლა. როგორც განმარტა, სანიაღვრეების მოწყობა უახლოეს პერიოდში დაიწყება. რაც შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, ევგენიძის მტკიცებით პროცესი წლის ბოლოს დაიწყება და მომავალ წელს დასრულდება. 15 უბანზე კეთება სარიაღვრე ქსელით წელს დაიწყება, ეს არის გარდამავალი პროექტი, დაახლოებით 1.900.000 ლარიშდება, უკვე გამარჯვებული კომპანია გამოვლენილია და ხუჩაბაც ხელშეკრულებას ვაფორმებდა და დაიწყებენ სამუშოებს. პირველ რიგში კეთება, რაც შევთანხმდით, რომ კეთება სანიაღვრე არხი. ჩვენ როგორც თქვენთვის ცნობილია, რომ მეხუთე ფაზა იყო დაგეგმილი სამრეწველო ზონაში საკანალიზაციო ქსელის მოწყობაზე. ეს ესე ვთქვათ, ხელშეკრულება არ არის შეჩერებული, მიმდინარეობს ამაზეც მოლაპარაკება. იმ შემთხვევაში, თუ კი გოთუას ქუჩაზე მცხოვრებლების მოთხოვნები უახლოეს პერიოდში არ შესრულდება, ადგილობრივები მასშტაბურ აქციებს აანონსებენ.